ჩვენი აზრით, ამდენი ადამიანი მოვა, ეხა თქვენ ჩვენი აზრით იმაზე მეტი მოლოდინი გვაქვს, რამდენიც უნდა მოვიდეს. წარმატებულად მიდის ჩვენი მხარდამჭერთა აქტიურობა, ძალიან მოხარულები ვართ. იმედი გვაქვს დიდი გამარჯვების. But უბანზე რამდენი ადამიანი გიჭერთ ხარს, აი თქვენი კათხრით? ჩვენ უბანზე გვიჭერთ თითქმის 80% მაინც. და რამდენი ადამიანი მოვიდა უკვე? აი 12-ის ნახევრის. აი 12 საათის ჩვენი მხარდამჭერი უკვე 100 ადამიანზე, ჩემთან მარტო ჩემ უბანზე გათვალისწინებული მოვიდა უკვე. ქმოსულებს უკვე ჩვენ ვხვდებით, რომ რომელი იქნება ჩვენი მხარდამჭერი, ვინაიდან უკვე წინასწარ მაგათ თავიანთი მოსაზრება დაფიქსირებული აქვს თავიანთი სურვილის მიხედვით. ყოველგვარი აგიტაციის გარეშე. ანუ რომელსებით ხელმძღვანელობთ თქვენ? თვითონ გვაძლევენ CSGO ახალციებს გვაძლევენ, მაგის მიხედვით ჩამოვულით ხოლმე და ვეკითხებით. ამ ადამიანის სამარჯვე ზუსტად თუ პიროვნება ისევ ცხოვრობს, ზოგი არის ბინას ყიდის და სხვაგან გადადის, ზოგი მიწერილია, ზოგი საზღვარგარეთ მიდის და არ არის და აემებს წერტ, რომ ვინ საზღვარგარეთ არის წასული, ვინ ადგილობრივ მაცხოვრებლად რჩება, ვინ გაყიდა და სხვა მისამართზე გადავიდა, რომ ჩვენ ვიცოდეთ უბრალოდ, რომ რამდენი ადამიანი იღებს მონაწილეობას არჩევნებში. თქვენი ესე მონაწილეობით თქვენ ნაცნობობას რამდენი მხარდამჭერი? ძალიან მცირე, ისიც რა ვიცი, აი საკუთარი ნათესავები და ახლობლები.